მოფიქრებული მაქ ხომე რომ ეს ესე გავაკეთოთ ზღვის ნახატვა ჩაიფიქრა და ლურჯ ფონსაც ამიტომ ქმნის თუმცა ჯერ კიდევ არ იცის როგორი გამოვა ღობე აივანი და რამდენიმე ოთახი უკვე მოხატა სოფელ ფერსაში მცხოვრები 77 წლის ეთერ ბექაურისთვის ხატვა არავის უსწავლებია ბავშვობაში მძღოლობაზე უცნებობდა თუმცა მამამ მერვე კლასში გაათხოვა და უცნებად სახლის მეურნეობისა და ოჯახის მოვლით შეიცვალა. 75 წლისა ვიყავი უკვე რო დავხატე პირველად 74-ის უпростоრად. ხატვას და ხელოვნებას იცით რო ჭირდება წნარი ცხოვრება. არ მქონია მაგის დრო და ეხლა მარტო რო დავრჩი და ვიწყე ხატვა. ხატა მაგიტო რო თავისუფალი დრო მოკლა. სხვა არაფრისთვის. არა თავის გამოსაჩენად ეხლა თქვენ რო ამას აკეთებთ ეგ არ მიფიქრია მე არასოდეს. პირველად ცხენები დახატა მუყაოზე. კედლების მოხატვაც ამის შემდეგ გადაწყვიტა. ვიყავი ღამე ერთი საღამოს, ახალი წლის ღამეს და ვიწყე ხატვა. ფერადი ორნამენტებით მორთული სახლის კედელზე დახატულ მერცხლებთან ერთად ნამდვილი მერცხლებით ცხოვრობენ. ჯერ მერცხლის ბუდე იყო და მერე გავაკეთე ნახატი. აქა ცხოვრობენ ორი წელია უკვე. თუ არ ხატავს კითხულობს, უკმად არც მაშინაა როცა ისვენებს. მარტო ცხოვრობს და ყველაფრის კეთება მარტოს უწევს. სახლი გადახურა, გაარემონტა, შელესა, ფურნისთვის ქვა გათალა და მიწასაც ამუშავებს. ისევ მოუბრუნდებოდი და იმ გზას დავადგებოდი, რაც გამოვიარე იმ გაჭირვებულ გზას. რა გაჭირვება არ გამშემხედრია, მაგრამ არაფერზე უკან არ დამიხევია და არც არაფერი დამრჩენია გაუკეთებელი. თუ საქმეს არ გააკეთებ, არ იცი. როცა გააკეთებ, ერთი საქმე შეიძლება გააფუჭო, მეორედ გააკეთებ და მესამედ უკვე იცი. ყველას იმას ურჩევდი რომ არაფერზე უკან არ დაიხიო რაც გინდა რომ გააკეთო მოკიდე ხელი და გააკეთე ფერსაში მალე ზამთარი დადგება ეთერ ბექაურმა მოსავალი უკვე აიღო სარდაფში კარტოფილი დააბინავა მალე ყურძენს დაწურავს კარს მომდგარი ზამთრისთვის შეშასაც დაჭრის და როცა დროს მონახავს ჯერ კიდევ ცარიელი კედლებისთვის ნახატებსაც ჩაიფიქრებს